არათანაბარი პოლიტიკური გარემო ოპოზიციისთვის შექმნილი დაბრკოლებები, დაშინების ფაქტები, გაერო სპეციალური მომხსენებელი ახალ ანგარიშს აქვეყნებს და საქართველოს პოლიტიკური სიტუაციის გაუარესებაზე წერს. მშვიდობიანი შეკრების საკითხებში ორგანიზაციის სპეციალური წარმომადგენელი მაინა კია იწერს, რომ ქვეყანაში ადამიანის სამოქალაქო, პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და კულტურული უფლებები დაცემის გზაზეა. ნაწყვეტი ანგარიშიდან. სამწუხაროდ პრეზიდენტ სააკაშვილის თვითნებური მმართველობის პირობებში საქართველო ნორჩი დემოკრატიული ქვეყნის ნაცვლად ავტორიტეტი ეტულ სახელმწიფოდ იქცა. ჩნდება საფუძვლიანი ეჭვები მიემართება თუ არა საქართველოს თავისუფალი სამართლიანი და კონკურენტული არჩევნებისკენ, წერს გაეროს წარმომადგენელი და ხელისუფლებას კონკრეტულ რეკომენდაციებს აძლევს. კია მიიჩნევს, რომ საარჩევნო კამპანიის დაფინანსების შეზღუდვა თავისუფალი არჩევნების პრინციპს არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს. ამავე ანგარიში მომხსენებელი შეშფოთებას გამოთქვამს და შიშობს, რომ კონტროლის პალატა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონი მოქალაქეთა წინააღმდეგ არ გამოიყენოს. Так, а раз мы обсудили გამჭვირვალობა საქართველოს წევრი კი მოხსენებას დადებითად აფასებს და აცხადებს, რომ საერთაშორისო ზეწოლა კიდევ უფრო უნდა გაძლიერდეს. ხელისუფლება სამწუხაროდ არ დგავს იმ ნაბიჯებს, რომელიც მან პირადად შეპირდა ქალბატონი კლინტონიდან დაწყებული, დამთავრებული ნებისმიერ თუნდაც ევროპულ ლიდერებამდე. ეს იქნება თანაბარი საარჩევნო გარემოს შექმნა. მასმედიის საკითხებში, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების თუ არ გამოყენების საკითხებში და ასე შემდეგ. დღესდღეობით საქართველოში ყველა პოლიტიკურ მოთამაშეს თანაბარი შესაძლებლობები არ ეძლევა და რა თქმა უნდა ეს არის პრობლემატური და ხელისუფლებამ ამას ყველაფერს უნდა მიხედოს და ეს პრობლემები უნდა გადაჭრას.